Because it says it's like the tables. That's how about the gear. საქართველოს ნაკრების ახალი ფორმის დადგენაზე ჩვენი ქვეყანა სპორტის ყველა სახეობაში აქვს განსაკუთრებული ყურადღება ჩვენ ჩვენ მორალგვეებს პირველ რიგში ვეტერანებს და დღეს მოკეთ მორალგვეებს ეს სპორტის სახეობაში აყვარეს ყველას დიდიდან პატარა და თვითონ ჩვენ დაგაგმოვამაღოთ მათი წარმატებები და დარწმუნებულები ვართ რომ სკაუს ესეთი ლამაზი ინიციატივები და ესეთ კონტრაქტები კიდევ უფრო გააძლიერებს უნდა გამოყო და ყველა იმ სპონსორის რომელიც გერჩულდას რაგის კავშირს და დღეს არ წარმოდგენილი ახალი ზელანდიის არმიისთვის ასევე ჩვენი ეს არის როგორც ვარსკვლავური პროფესიული სპორტი ისე კენტერბერი მოხალულია გამოაცხადოს Canterbury very excited to have this new partnership with Georgia Rugby. Established in 1984 for a century. ის მივახცევთ ამ ფორმაში, იმიტომ რომ აქამდე რაც ხდებოდა, ყველამ კარგად ვიცით და რაგბის დიდი წარმატება რა უჩვენეთ. სპორტის ამ თემის პოპულარიზაციაში თავიდანვე ქონდა. იმედ გამოთქვამს ახალი ფორმა კიდევ უფრო მეტი წარმატების მომტანი იქნება ჩვენი მორაგბეებისთვის. განსაკუთრებით მახარებს ის ფაქტი, რომ კერძო სექტორი აქტიურობს და მათი მონაწილეობა ამ პროექტში ძალიან მნიშვნელოვანია. ეს არის კარგი მაგალითი, რომ წარმატებულ ნაკრებთან და წარმატებულ სპორტთან პირიქით კონკურენცია, სპონსორების და სხვა სპორტის სახეობებიც მიბაძავენ. დარწმუნებული ვარ, შედეგზე ძალიან ბევრი რამეა დამოკიდებული და ჩვენმა მორაგებმა ეს დაამტკიცა. მე დარწმუნებული ვარ, რომ მსგავსი ტიპის პრეზენტაციები და სპონსორები არაერთი ეყოლება ჩვენ ნაკრებს. ჩვენ უკვე სრულფასოვნად შევიდით სარაგოსო სამეგობრო ოჯახში, იმიტომ რომ ეს არის უძველესი კომპანია, რომელიც აწარმოებს რაგბის ლაისურებს და სხვადასხვა ატრიბუტიკას. ჩვენ მოხარული ვართ, ფიქრობ რომ ამ კომპანიისთვისაც პატივია უკვე დღეს საქართველოსთან თამაშობა, ისევე როგორც ჩვენთვის პატივია მათთან თამაშობა. ფიქრობ ახალი მაისურის ფერები, ახალი კონცეფცია ყოველ შემთხვევაში ახალი ტალღას მოგცემს ალბათ ჩვენ უფრო რაგბის იდენტობის აღსაქმელად ქართულ რაგბს და წარმატებების ერთ-ერთი საწინდარიც გახდება. ძალიან მოხარული ვარ საქართველოს ნაკრებმა დაიწყო მუშაობა კენტერბერისთან. კენტერბერი არის ძირძველი რეგბის ფირმა, არის შექმნილი რეგბისთვის და ისეთი ნაკრებები როგორიც არის ინგლისი, ირლანდია, იაპონია ატარებენ ესეთ ბრენდს. რაც შეეხება მაისურს, ნაჭერი არის ძალიან მაგარი ნაჭერი, ძალიან გამძლეა. ძალიან სადა. რაგბის ეროვნული ნაკრები ახალი ფირმის ეკიპირებას ჩაიცმებს, ეს არის კენტერბერი, ძალიან კარგი და მსოფლიოს ცნობილი ფირმაა. სათამაშო ფორმატი ცოტა განსხვავებულია, სხვა ფერში არის, ფიქრობ მაყურებელს ძალიან მოეწონება და ამ ფორმით იმედია რომ უფრო მეტ წარმატებას მივახცევთ.